ვისაც დიდი ხანი ავტომობილებით გივლიათ, ეგ გამოცდილება გეცოდინებათ როგორია რაღაცა, რომ თავიდან რომ ერთ შეხედვით პირველ ჯერზე რომ ჩაჯდები თითქოს არაფერი და მერე ხვდები როგორ გიქმნის დისკომფორტს რაღაცა გზაში რა. შეიძლება ხა არაფერი სასწაული ისეთი დისკომფორტი არ იყოს, მაგრამ ნუ არასასიამოვნოა. მაგალითად, ანუ მარცხენა ხელის დასვენება თუ გინდა ჩამოდებული გაქვს ჩვეულებრივი და ასვენებ რა. საჭეზე თუ ორივე ხელის მოკიდება გინდა, იდეალურად ზიხარ, ანუ ყველანაირ ზომაში იდეალურად ზიხარ, არც შორს არის, არც ახლოს საჭე. მარცხენა მხარეს გავიგეთ ყველაფერი კარგად გვაქვს. რაც შეეხება მარჯვენა მხარეს. მარჯვენა მხარესაც სელექტორის სიჩქარეების ისე აქვს გაკეთებული, რომ ხელი ზედ რო გაქვს ჩამოდებული, ანუ იდეალურად სრულფასოვნად ისვენებს ხელი, ისე რომ არსად არაფერში არ გძაბავს რა. მაჩვენებლების დაფაზეც სრული ინფორმაცია გაქვს, რაც გჭირდება, მათ შორის ზეთის რაოდენობა, მათ შორის წყლის ტემპერატურა, საწვავის რაოდენობა, გარბენი და ასე შემდეგ და ნუ კიდევ საბურავის წნევა და ბევრი დეტალის გამოტანა შეგიძლია, რაც შეგჭირდება აქ. მაგრამ სრულიად საკმარისია იმისთვის, რისთვისაც ამ ავტომობილს ვიყენებ.